რუსთავის აზოტის ადმინისტრაცია გაფიცული თანამშრომლების მოთხოვნებს არ აკმაყოფილებს. შეხვედრა მხარეებს შორის ცოტა ხნის წინ დასრულდა. თანამშრომლები ხელფასების 50%-ით მატებას მოითხოვენ, საწარმოს ხელმძღვანელები კი მათ ანაზღაურების საკუთარ ფორმულას თავაზობენ. როგორია მენეჯმენტის შეთავაზება და რას პასუხობენ აზოტში დასაქმებულები? ამას ახლა ლუკა ხაჩიძე გვეტყვის. ლუკა, გისმენთ. ახთამუნა, ამ ფორმულის გასაჯაროებამ ადგილზე ხმაური გამოიწვია. საბოლოოდ მენეჯმენტის შეთავაზება დასაქმებულთა მიმართ არის ასეთი, რომ ვისი ანაზღაურებაც არის არაუმეტეს 1000 ლარისა, მათი ანაზღაურება უნდა გაიზარდოს 200 ლარით, ხოლო ვინც ხელფასის სახით იღებს 1000-დან 1500 ლარამდე, მას ხელფასი გაეზრდება კიდევ 100 ლარით. ამავე დოკუმენტის მიხედვით გაფიცულებს ამ 5 დღის განაცდურს აუნაზღაურებენ და ასევე გადასცემენ 50 ლარიან ვაუჩერს აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით. სწორედ ასე წერია აღნიშნულ დოკუმენტში. თუმცა ამავე გამოტანილ ფურცელზე, რომელსაც ხელს აწერენ ასევე ამ კომპანიის ხელმძღვანელი პირები, ვკითხულობთ, რომ ეს პუნქტები შესრულდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გაფიცულები დაუბრუნდებიან სამუშაო ადგილებს და რუსთავის აზოტი ჩვეულ რეჟიმში განაახლებს მუშაობას. თუმცა როგორ ჩანს, ეს არ მოხდება, რადგან გაფიცულ ები ამბობენ, რომ მათთვის კატეგორიულად მიუღებელია აღნიშნული დოკუმენტის შინაარსი, შეთავაზებული ფორმულა. ისინი მთელი ამ 5 დღის განმავლობაში ეთხოვდნენ 50%-იან მატებას, რომელიც როგორც ჩანს სახეზე არ არის და შესაბამისად ისინი ისევ რჩებიან ქუჩაში და არ უბრუნდებიან სამუშაო ადგილებს. თანამშრომლებს მისი თვიური დარიცხული შრომითი ანაზღაურება არის არაუმეტეს 1000 ლარისა, გაეზარდოს დარიცხული ხელფასი 250 ლარით. მეორე, თანამშრომლებს ვისი თვიური დარიცხული შრომითი ანაზღაურება არის 1000 ლარსა და 1500 ლარს შორის, გაეზარდოს დარიცხული ხელფასი 125 ლარით. როცა ის დამატებით დღეებში გამუშავებენ, ფიზიკურად ზედმეტად ხარ, ეს არ არის ჩვენი ხელფასი. ის ხელფასი რომ შეყავს, მე ზედმეტად უმუშაო. ეს არ არის ჩვენი ხელფასი, მე რომ ვისვენენ მაშინ და რაც გამომდის ხელფასი, ის არის ჩემი ხელფასი. იქიდან უნდა აიღონ, გამოიტანონ კონკრეტული თანხა, ყველას ას უმატებენ, აი ესე გითხრან მაშინ. ჩვენი მედიატორები დაიძო მოლაპარაკების მაგიდასთან, ილაპარაკონ მათთან თანხებზე, თვითონ გააკვა ჩვენზე უკეთიციან. ის თანხების, ის ფინანსების და ესენი გაცემენ პასუხს მათ. გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარე ამბობს, რომ საბოლოოდ ბუნებრივია გადაწყვეტილება უნდა მიიღონ დასაქმებულებმა, თუმცა მისი პოზიციაა, რომ თუ რაიმე სახის შეთანხმება შედგება დასაქმებულებს, ანუ გაფიცულებს და მენეჯმენტს შორის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს კიდევ დამატებით ორი პუნქტი. ერთი ეხება ხელფასის ინდექსაციას, რაც გამორიცხავს, რომ მაგალითად ინფლაციის შემთხვევაში მათ კიდევ ერთხელ დასჭირდეთ ქუჩაში გამოსვლა და დამატებით ხელფასის მოთხოვნა, რადგან იქ უკვე იქნება განსაზღვრული, რომ გარკვეულწილად თუ ლარის მდგომარეობა გაუარესდება, ეს ავტომატურად იქნება იმის მანიშნებელი, რომ მათი ხელფასებიც უნდა გაიზარდოს. მეორე პუნქტი კი უკვე, როგორც ირაკლი პეტრიაშვილი ამბობს, დასაქმებულებს დაიცავს იმისაგან, რომ ისინი გაათავისუფლონ სამსახურიდან, თუმდაც იმიტომ, რომ მონაწილეობა მიიღეს ამ 5-დღიან გაფიცვაში. მე პრობლემას ხედავ იმაში, რომ საზოგადოება უნდა მიიღოს და მე მგონი თქვენ ნათლად დაინახეთ საზოგადოების რეაქცია, რომ ისინი არაპირებენ ამ პირობებზე დათანხმებას, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე რასაც ვფიქრობ, რაც აკლია პუნქტებთან დაკავშირებით, ეს არის ხელფასების ინდექსაცია ინფლაციის შესაბამისად, ეს ერთი, და მეორე გარანტია იმასთან დაკავშირებით, რომ ის ზეწოლა თანამშრომლებზე, რაც სიტყვიერად ითქვა, რომ არ გაგრძელდეს, ამას ჭირდება კოლექტიური მოლაპარაკებები. მენეჯმენტის მხრიდან შეთავაზებული ხელფასის ზრდის ფორმულა დასაქმებულთათვის არის კატეგორიულად მიუღებელი, შესაბამისად ისინი რჩებიან აქციაზე და აანონსებენ კიდევ უფრო მასშტაბურ გამოსვლებს.